სწრაფი პასუხი თქვენთვის, რას მოგიტანთ თქვენი დაწყებული საქმე უახლოეს დღეებში. ვნახოთ თქვენი დაწყებული საქმე. Რას მოგიტანთ უახლოეს დღეებში. ვნახოთ რა გაგრძელება ექნება და რა დაგვირგვინება ექნება. სასწაული, 10-იანის მონეტები. თქვენი დაწყებული საქმე, აი ასე გაგრძელდება, ასეთი დაგვირგვინება ექნება. Ну, აი თქვენ თვითონ შეხედეთ, როგორ თქვენ თვითონ აღიქვამთ. აი ის იქნება. Тарухом ребусის პრინციპით იკითხება. რასაც ხედავთ ამ არგანზე? დიდი ბედნიერება. ხო? ოჯახი, დაწყვილება, შვილები, გამრავლება, ფინანსური კეთილდღეობა, კარიერული კეთილდღეობა, ყველაფერი, რაც მოიაზრება ცხოვრებისეულ ბედნიერებად, აი ამ არგანშია. უახლოეს დღეებში თქვენი გადათქმული ნაბიჯი მოგიტანთ აი ამ ბედნიერებას. მომავალ შეხვედრამდე.